ვიცი რასაც იტყვით, მაგრამ გავარჯობა ხალხო. დაჭინანა დასკამდი. დავჯექი და დავსკამდი. გამარჯობა, მოგესალმებით. ვიდეოს გადაღებაც აღარ მახსოვს და საერთოდ არაფერი აღარ მახსოვს. ეხლა ზემოთ იმიტომ ავიხედე, რომ განათება თუ ჩავხტებეთ კი, განათება რა, აჭაღე. გამარჯობა ხალხო, როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? მე რამდენადაც თავსავდებ, რომ მატყუარა ადამიანი არა ვარ, ხო? პრეტენზია მაქვს, რომ მატყუარა, აი უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება ვთქვა ტყუილი. თავი არც მახსოვს რა, როდესაც ვთქვი ტყუილი. ხო არიან ადამიანები, რომ ისე აქვთ ხასიათში და უბრალოდ შეიძლება არც არავის არ ავნონ ტყუიან. ნუ არა მაქვს ეგეთი ხასიათი, ხო და მაქსიმალურად არ ვიტყუები რა, თუ აი ძალიან საჭიროებაში არ არის. ხო და გავჩუმდები და არ ვიტყვიათ იმას არც ამას. ხო და ეხლა მატყუარა გამოვდივარ მაგარი. ხვდები, იმიტომ რომ რამდენადაც ვამბობ და პრეტენზია მაქვს რომ მატყუარა ვარ, არა ვარ, რამდენი გითხარით რომ მოვა, ყოველდღე ჩავწერ, თქვენ კი ალბათ ჩემზე კარგად უკვე იცით ჩემი როგორ ვთქვა, არ ვიცი, მიდგომა ამ ამბავთან, იმიტომ რომ მეუბნები ისო ვინაჩივის ყოველდღეო კვირაში ერთხელ ნეტა მოხვიდეო და კვირაში ერთხელ ჩაწერო ვიდეო და მართალი ხართ. ეხლა უყურე რა ხდება. ბევრს ვფიქრობ ამაზე, რატო ვიქცევი ასე. საერთოდ ამ ბოლო ხანს ყველაფერზე ბევრს ვფიქრობ ალბათ. სხვა რა საქმე მაქვს. საქმის მეტი რა მაქვს ხალხო, ადამიანს საქმე ხვალე, დამხმარე გოგო ვერ მოდის და საქმე მაქვს, კი არა თავზე გადამდის და რაც ჩამოვედი დასვენებიდან მგონი ახალი დასვენება მჭირდება. Stanotte diventa poesia. Non ti chiederò mai perché l'amore. Perché non sei mia? გამარჯობა. გამარჯობა ინოჩენტე. აჰა, მე კი არ ვასწავლის დილობა და კულტურა. Ho detto educato mio marito, vi saluto. Buonastate a tutti, buonastate a tutti. Carg Zapolski suretto, mi sa che adesso da noi si brucia tutto, prima qua da noi si brucia. No, senza danni, è chiaro, è chiaro. მე ვთხარი ხა ჩვენთან იწვის მეთქი მგონი ქვეყნიერება. ჩვენთან ვამბობ საქართველოში, ჩემთვის ჩვენთან არის საქართველო და აქ არის აქ თქვენთან, ამათთან ვერაფრით ვერ ვამბობ აქ ჩემთან. არ მომდის თავში. Sempre questa devi fare. Chiudi la porta per favore. Apposta sta faccia. Adios amigos. Adios, adios. ჩემს მასთან ინტროვენ ხოლმე ენას ის ჩემი ძმა ვითომ იტალიურად საუბრობს, ეს ვითომ ესპანურად საუბრობს და ვაი არეულ იტალიურ ესპანურს ჩემი ძმა და ეს რო საუბრობენ ხოლმე. ხანდახან. ხო და ბევრს ვფიქრობ მეთქი მე რატო ვიქცევი ახსნა მაქვს ანუ ჩემ თავთან ვიცი რატო რა მემართება ვიცი როგორ ვარ არ ხალხო ბერხევა რა მოკლედ ერთი სიტყვით რომ ვთქვათ და თან აი ერთ სიტყვაში ჩავატიოთ მთელი ჩემი მდგომარეობა მერხევა მაგრაც ოღონდ ვიბრძვი და არ ვაღიარებ და მერხევა რა აი რა ვიცი ჟარგონულად რო ვთქვათ და ეხლა იტყვის ამხელა ხალი რა მაქვს სიტყვას ეს ეხლა ვიყიდე ხალხო შეაფასეთ ანუ დასასვენებლად რო ვიყავი მე ყოველ წელს ხო მარაო გარდა იმისა რომ ჩუქნით ფიქრიამ ხო გახსოვთ შარშა რამდენი მარაო გამომიგზავნა მაქვს რა თქმა უნდა იშვიათია რომ გაფუჭდეს ხოლმე თუ რამე ცოტათი რამე გაფუჭდება მაშინვე შევაკეთებ ხოლმე ქალბატონ ილიას ნაჩუქარი მარაოც მაქვს შენახული ხო და მაქვს მარაოები მაგრამ ყოველ წელს მაინც ახავს ვყიდულობ ხოლმე რა ჯანდაბას ვეძებდით შევეხეთე ინოჩენტეს უნდა ეყიდა კროსვორდები დასასვენებლად იქ რო ვიყავით რა კროსვორდები უნდა ეყიდა და მე რა მინდოდა
სავარცხელი ხალხო, ვაიმე, მე მინდოდა რაღაცა დავიღე. სავარცხელი წავიღე, სავარცხელი გასაჩეჩად წავიღე იმას, მაგრამ დამავიწყდა ჯაგრისი სავარცხლის წაღება, რომლითაც რო გავიჩეჩავ ამ თმებს, მე იმით უნდა გადავიტარო, რომ დაალაგდნენ ცოტა რაღაცა მოვაგროვა ხოლმე თმები. ხო და არა მქონდა ეგ წაღებული და მეთქი კი ვიწვალე ერთი რამდენიმე დღე ვითომ და მეთქი წავიდეთ რა ვიყიდი მეთქი და ესეც დავინახე და ძალიან მომეწონა ფერები და ძვირი ღირდა ეხლა როდესაც ზღვის სანაპიროზე ბუტკას რა ქვია კიოსკი ჟურნალების და ესეთი საზღვაო ზღვის რაღაც ატრიბუტების ის იყო რა და მაგ ადგილებში ხო ძვირია ხოლმე ხა ბაზრობაზე იაფი სადმეძებნა მომეწონა და ავიღე ხო და ახალი მარაომა აჰა ლურჯთან მშვენივრად მიკავია უიმე ეს ფიქრუშკას კაბა მაც ხო და ხახო ეხლა დაიცადეთ მოვყლობო ხო და გპირდით და გითხარით რომ ძალიან ბევრი რამე მაქვს მეთქი თქვენთვის მოსაყოლი გასაზიარებელი რა ვიცი ორ სიტყვით ეხლა ორი სიტყვით ვეცდები რომ რამენაირად გითხრათ ამ საქმეებს დავდებთ ადვოკატებში ვართ გახლართული და რატომ სეირნობიდან მოვედი სანამ დასრულებლად ივნისის 14 დღეა ზუსტად მაგაზე მეტი რა ვიცი აი პაპკა მიდევს საბუთებით სავსე ხო და მოკლედ და კონკრეტულად მე ეს ამბავი არ ვიცოდი და თურმე ეს ამბავი გრძელდება წლებია მე არ მეუბნებოდა ხო და მოკლედ და ჩამოსვა მე და წავიდა მანქანა გარაჟში რომ გაეჩერებინა და შეაგვიანდა და რო აგვიანებს ხოლმე ვიცი რომ ამ გზაში ვინმე გაება ანა და დამირეკა და მითხრა ნანა მეგობართან ერთად ვარ და ცოტა ხანში მოვავი კაი მეთქი მოვიდა და მითხრა მოხვედი რა ვის შეხვდი მეთქი მე ჩვეულებრივ ეხლა მხიარულად ვარ კარგი დრო გავატარეთ გარეთ ვიყავით გასულები ზღვისკენ და ნანა უნდა ვილაპარაკოთო რაც ხამაქვს სათქმელიო რა ხდება და აქ გასდის სისხლი ამ მაჯაზე და ისა ნუ აშხფოთებული ხო არის ახეზე რამე და ცოტა ისიც ქონდა დასვრილი უკან მაისური ხო და რა არის მეთქი და ეს ამბავი ესე გრძელდებაო და ეხლა იქო ნუ გარაჟის გვერდზე არის ღვინის მაღაზია სადაც იკრიფებიან ყველა მაღაზიის და ბარის წინ საღამოობით ხო ხალხია და იკრიფებიან იქაც და ამ მე პატრონებო დამიძახაო მოდი აიო ისაო ერთ ჩვენ მეგობარიო შენ ნახვა უნდაო ნუ მართლა მეგობარი და მივედიო და ვერ დავინახე რომ ეს სხვა ის რომელიც თანაც კონფლიქტი მოვიდა ისიც ზურგით იდგა და ვერ დავინახეო და მოკლედ ჩხუბ იმან დაიწყო ლანძღვაგინება და ამან თქვა რომ ან ეხლა და ან არასდროს მეტი გზა აღარ იყო იმიტომ რომ თურმე ქუჩაში რამდენი შეხვდებოდა ორჯერ დანა ამოუღო უნდა ვითომ უნდა ისა აშინებს თავიჭკოში ეს რა არის სკოლის ძველი თანამშრომელია რომელიც სამდივნოში მუშაობდა იყო კურატორი არა მასწავლებლებისა ასე ნონდოჩენტი რა ვიცი ხა ქართულად თარგმნი ჩემჭკოში რა რომელსაც ეხებოდა სკოლის დამხმარეები დამლაგებლები ესენი ისინი ხო და იმის თქმა მინდა რომ ეს ჩემი ქმარი კიდე იმ პერიოდში იყო სინდაკალისტი სკოლისა რას არნიშნავს სინდაკალისტი და როგორც ჩვენთან კომუნისტების დროს პროფკავშირები იყო ეხლა არ ვიცი აქ ქვია სინდაკალისტი ჩიჯიელი რაც არის აქ იტალიაში და საქართველოში არ ვიცი ვინ იცავს ეხლა შრომელი ხალხის ინტერესებს რამენაირად რო ისა ხნა რა გავშიფრო და მოკლედ ეს ჩემი ქმარი იყო სკოლის სინდაკალისტი და ამ კაცმა ერთი თანამშრომელი ტრანსფერიმენტო როგორ არის მოკლედ სასკოლო სექტემბერი რომ უნდა დაწყებულიყო აგვისტოში ერთი თანამშრომელი რომელსაც არ ეხებოდა ეს გადაგზავნა გადაიყვანა მეორე ქალაქში მესამე ქალაქში უბრალოდ და ეს ქალი იყო ორი შვილის დედა მარტოხელა დედა რაღაცა და ნუ ადგა და ეს გადაიყვანა იმიტომ რომ თავისი ვიღაცა მეგობარი იმ სკოლიდან არ გადაიყვანა აქაური რა და უკანონოდ არა და იმ ქალს არ ეხებოდა სკოლის გამოცვლა და ამან რა თქმა უნდა დადგა იქ წესისა და რიგისა და კანონის სადარაჯოზე ამისი რო არ გაიგო და არაფრად არ ჩააგდო იმან იმიტომ რომ რა ვიცი ვისი გული ქონდა
ამან მე სკოლის დირექტორი ჩააყენა იმაში, მთავარი ის მდივანი ჩააყენა საქმის კურსში. მოკლედ როგორც იყო და არ იყო ის კაცი გამწყუნდა, ეს ქალი არ გადაიყვანეს, ის ვიღაცა თავისი პროტეჟე ვინც იყო ის გადაიყვანეს და მოკლედ ამ კაცს წარმოიდგინეთ ახლა რამდენად აქვს ეს იტალიელების ის არის ხო ვენდეტა რო აქვს ის რო ჩაიხოვენ გულში რამდენად აქვს რომ ეს 14 წელი გავიდა თუ 15 არ ვიცი და ეს იმდენად აქვს ჩარჩენილი რომ ვერ გადახარშა ეს თავისი მარცხი თუ მარცხი არა თქვა რავი როგორ თქვა და ამასთან აქ ისა ესაქმება და ყოველ ჯერზე თურმე შეხვდება და გინერს და ლაძღავს და რაღაცა სიტყვებს უძახის შეასეთო შეისეთო ესა ისა რაღაცებს ეძახის და ყოველთვის ქუჩაში ან ვინმე ჩაერევა ან რამე და მე ეს არაფერი არ ვიცი და ეს გააქტიურდა ძალიან იანვრიდან ინოთეტეს ქონდა დაწერილი ეს თურმე ფურცელზე ეს დღეები და საფულეში და რა დავინახე მეთქი რეებია ესენი რატო ნახულობ ჩემ გამიკვირდა ხა რატო ნახულობ ჩემავე ჩვენთან ეგ არ არის არც ერთმანეთს ტელეფონს არ ვუმალავთ და არაფერს ხო და კაჩუნდი ხა მე ძალიან ისეთი ადამიანი ვარ ხო და მე გამოჩნდა ეგ საქმე რომ იქ აქონდა მოკლედ და კონკრეტულად იქ ამ სუვერიდებოდი პროვოკაციას იმიტომ რომ ვიციო მაგას რაც მოყვება ვიციო რომ გადამეკეტება მე აღარ აქვს ისა გარჯა და მე ვიცი რაც ხდება და სუვერიდებოდი მაგიტოво რომ ყოველთვის იმას ვფიქრობო რომ მე ჯანდაბა ჯერ ერთი ძალიან ჩემ თავის იმას რა აღარ როგორ ვთქვა არაფრით არ უნდა პოლიციასთან ურთიერთობა და მეორეც კიდე სულ ვფიქრობ რომ მე რო რამე ისეთი ვქნა და ნანა მარტო დარჩება და ნანა როგორ უნდა იყოს მარტო ნუ ამასაც ფიქრობს ახლა მე კი ვეუბნები შენ არ ხედავთ იყავი მეთქი მე არ მეშინია მარტო დარჩების მაგრამ ეს ნახევრად ხუმრობით ვამბობ და მოკლედ და კონკრეტულად ერთხელ რომ მიუბრუნდა და გააკავეს მოაშორეს ნუ გამოიყვანეს აქეთ ხვებმა ესა და სანამ მოუბრუნდიო რომ ამას ვეუბნები რომ ამას როდისმე ბოლო უნდა დაუშვა და ის იმან აიღო სკამი და დაუშვა თავში და ამან დროით დაუჭირა ხელი და ხელზე გადაინტრა სკამი და ნუ იძახის რომ თავში არ მომხდრია მაგრამ ცოტა შეიძლება მოხდა ხო და რომ მოვიდა წავედით სასტრაფოში ახლა მოკლედ მოგიყვებით ამ ამბავს იმიტომ რომ მე ვთხარი ეს თუ ასე ხდება მე ესე ვერ ვიცხოვრებ ყოველდღე შიში მქონდეს საჭი ხდება მე მიშიში არა მაგ ხალხო რომ ის ადამიანი აემხელა აი რომ ის ადამიანი რამეს დაუშავებს და კი ახლა დანა თუ გესრო რაღაცა გესრო დანა დაგარჭვებს სხვა მაგრამ ისე რომ თქვა რომ არაფერს უზომწვენ მოკლედ ამან აიღო ის სკამის მერე ეს ადამიანი აიღო და დაახეთქა მიწაზე და მისცხო მუშტები მაგრამ ამან კი მისცხო ჩვენ ამას არ ვამბობთ რა თქმა უნდა პოლიციაში რომ ამანაც მისცხო მაგრამ წავედით სასტრაფოში იმიტომ რომ მე ვთხარი უნდა წავიდეთ და ამ საქმეს მსვლელობა მივცეთ იმიტომ რომ ეგ სხვანაირად არ გაჩერდება წავედით ნუ გადაუხვიეს ხელი გაუკეთეს დამაწყნარებელი ან როგორ მოვედით მე მანქანა როგორ ატარა არ ვიცი ესე იგი ჰაერში იყო წარმოიდგინეთ დამაწყნარებელი ნემსი ქონდა გაკეთებული პოლიციაში რო წავედით შუაღამე იყო და იმაზე რა ქვია იმას მარჩაპიეთს ტროტუარზე შედგა მანქანი ვეღარ ხედავ და უკვე მოკლედ და კონკრეტულად წავედით და განვაცხადეთ ბევრი რო არ ვილაპარაკო იქ რა თქმა უნდა ჩაერია ქვეყანა ნაცნობები შუაში არიან ქვეყანა ადამიანები და მთელი ამბებია ფაქტი ის არის რომ ვითხოვთ რამე გამაფრთხილებელი მისცენ რამე ჰუ და თუ ეს არ გაიგო ჩვენ ადვოკატიც უკვე ავიყვანეთ თქმა უნდა და ადვოკატმა თქვა რომ მაშინ უკვე დამამძიმებელს მივცემ სახესო უფრო დავამძიმებო და სტოლკინგის იმას მივცემო რა თუ თყვაზე არ მობრაგუნდაო ის ადამიანი როგორც ბოლოს გაირკვა სვავს თურმე და მე ვამბობდი კაცო ეს არ შეიძლება ნორმალური იმიტომ რომ ამას რაღაცა ხედავს რომ არა ხარ ხელწამოსაკრავი იცის ამისი გიჟობები იმიტომ რომ დელის ცოცხლე იცნობენ ამ ჩვენ ქალაქში ხო და მეთქი ეგრე რატო იქცევა რა გულიანებს რის იმედი აქვს და თურმე კი არა და რო დალეს მე ზღვა კოჭამდე არ აწუდება თურმე სვავს თურმე თამაშობს
თამაშობს ეს არის, მთელი იტალია თამაშობს, ეგ გასაკვირი არ არის და არაფერი ის არ არის საგანგაშო, სკანდალური, მაგრამ ნუ მაინც არ არის მისაღები და ნორმალური და მოკლედ და კონკრეტულად მე ვთვლი, ჩემთვის ვფიქრობ, რომ ეგ არ წავიდა სასწრაფოში, იმიტომ რომ თვრალი იყო. თუ დალეული ქონდა და ნუ მაინც ალბათ არაფრად არ ვიცით რა არაფერი. მოკლედ გახოვულები ვართ ამ საქმეში, მაგას ვამბობ, წავედით, უგემურად წავედით, მერე უგემურად ჩამოვედით და მოკლედ რა, იქ კარგად ვიყავით, იმიტომ რომ კარგი ამინდები გამოგვივიდა და ნუ კარგად მაინც დავისვენ. ეგ მორჩი ეგ ამბავი რომ უნდა მომეყოლა. ეხლა ხო გითხარით რომ რაღაცეებს ვყიდულობ მეთქი. ეხლა ნაყიდი მაქვს. არ მახსოვს ეხლა ტყუილა რო არ გითხრათ, კიდე საყურეები, საათი, ლურჯი საათი და კიდე რაღაცეები და წუხელ კიდე დავამატე ნეკათითის ბეჭედი, ერთი სხვა ბეჭედი და კიდე ერთი სხვა ბეჭედი, მწვანე თვლიანი ბახჩა არ არის, მაგრამ ნუ მაინც გავს. და მითხრა რომ ამ მწვანე თვლიანზეო საყურეები უნდა მქონდეს სადღაცა და იმასაც დაგიმატებოდა. კაი მეთქი დამიმატე და ჯერ არ დაურეკიათ, ვნახოთ რა. ეგენი გამოსაგზავნია და გამომიგზავნიან ის წინა რომლებიც 4 ნივთი გადახდილი მაქვს და ეხლა რაც წუხელ დავამატე და შეიძლება ამაღამ კიდე დავამატო. საღამოთი არის ლაივი და ლაივშია გაყიდვები TikTok-ზე. როგორი როლექსის ყუთით გამომიგზავნეს. ხო, ეხლა გაჩვენებთ რაც აქამდე შევიძინე, რაც უკვე ჩამოვიდა. ეხლა ეს არის ეს ერთი. ეს დღეს პირველად მიკეთია. არ ვიცი ხა სად უნდა გაჩვენოთ. აიცი. მგონი უფრო ახლო უნდა გაჩვენოთ. აიცადეთ, ავდგები ფეხზე. გაამეზარებ, გააკვდარი ვარ, იმიტომ რომ აი აქ უნდა მოვიტანო მგონი. ეს ერთი. ჯერ ყველას გაჩვენებ და მე დავეგდები. დავეგდების ვამბობ, დავბრძანდები. ეს რომელიც წინა დღეებში მეკეთა, ესეც ძალიან ლამაზი. ეს ერთი თვია მიკეთია, არაფერი არ მოსვლია ჯერჯერობით. შეხედეთ ახლა როგორია. ეს კაი ხანია მიკეთია. ესა ეს არ ვიცი ფრანკოს ყვავილებიო, ეს ცოტა ძალიან ლამაზია, აი ძალიან ლამაზია. შესაკრავიც ძალიან ლამაზი აქვს, ცოტა მძიმეა. არ ვიცი რანაირად თუ მოვიხდენ, რა ვიცი, მოკლედ შეიძლება ცოტა არ აგრილდება მერე. ეგა კიდე რა გვაქვს? ხო, ეს ძალიან მომწონს. ეს ძალიან მომწონს, ამით დავიწყებ გონი, ეს იყო პირველი. აი. ესეც შესაკრავია. აი. ეს მომწონს ძალიან. ესა. ეს გაჩვენეთ? მეც არ ვიცი რა არის და რა გაჩვენეთ. ხო, ესეც მომწონს. აი. ესა ეს გაჩვენეთ და ეს მე არ შემიძენია საჩუქრად ჩამიდეს. ოღონდ ძალიან ლამაზი. მაიცა როგორ გამოვაჩინოთ უკეთ სადაჩენენ ხოლმე. ეს არის და ძიდან ეს არის ყველაფერი ბიჟუტერია. ამას აქვს ძალიან ლამაზი, არ ვიცი ხა დაინახეთ თუ არ დაინახეთ ცეპი. ძალიან ლამაზი ცეპი აქვს, არ ვიცი რა, აი ძალიან. ეხლა ამ იმეებს რომ მოვიშორებ მე, რა ქვია იმას. მე ჭეჭები რომ აქვს, პაპილომები, რავი რა ქვია, ხო? მაგას მოვიცილებ და მე გავიკეთებ ამას. ხო და ესა კიდე ჩამოვა ერთი ტონა რამეები. არ ვიცი ხლა რამდენი მაქვს გადასახდელი წარმოდგენა არა მაქვს. WhatsApp-ზე მომწერე. ხო და რა ვიცი თუ მოგეწოდათ ჩემი ნაყიდობები. ხო, რა მინდოდა მეთქვა, ბიჟუტერია, მაგრამ ფერის დაცვით.
ზოგრამეს ძალიან მყარი გარანტია აქვს ფერის დაცვა, ზოგზე ამბობს რომ ძალიან წყალი არ უყვარს ძალიანო, მაგრამ იქ იყო კომენტარები გოგო წერდა რომ ჩემ დაქალს 1 წელია უკეთიაო და აუზეც უკეთიაო და არაფერი არ მოუვიდაო. არ ვიცი, ის საყურე რომელიც გაჩვენეთ, რომელიც კონციალაა, ეგ ერთი ჩვია მართლა მიკეთია. წაღებულიც ამ მქონდა. იქა ზღვაზე არ გამიკეთებია, ზღვაში არ ჩავსულ ვარ მაგით. მაგრამ ისე საღამოთი სასეირნოდ და მთელი დღის განმავლობაში სასტუმროში მეკეთა. აფერი არ მოსულია, მით უმეტეს მე მალე ვაფუჭებ ფერებს, ვერცხლს რო ყიდულობ, ოქროთი და ფერს, იმასაც ვაფუჭებ. ხო არის ეგ კანზეა დამოკიდებული, ოფლზეა დამოკიდებული ბევრ რაღაცაზე, მაგრამ რავი, ეგ კარგად არის ჯერჯერობით ძლებს. თუ ვინმეს მოგეწონათ და გაინტერესებთ და მე რა თქმა უნდა ფასია რეკლამას კი არ ვაკეთებ, მაგრამ მთელი გული და სულით გიზიარებთ, იმიტომ რომ მე უსაყვარლესი ადამიანები არიან ორიდები. და გარდა მაგისა, ელემენტარული ვიღაცა რო შეეხეტება ლაივში, ხო, შემთხვევით რომ მოხდება, ვეღარ გადის იმნაირი კაი სიტუაცია. გარდა მაგისა, ულამაზესი ყველაფერი აქვს. ხა მე სამაჯურებს არ ვყიდულობ, იმიტომ რომ აი თუ არ მოვიზომე და ისა ეგრევე რა ვყიდულობ, შეიძლება წვრილი იყოს, მოჭერილი და არ მინდა და ისედაც რაც ამაქვს იმასაც არ ვიკეთებ, რაღაცნაირად სამაჯურებისკენ არა ვარ და საყურე ბეჭდები და მაგდაირი რამეები, საათები ხო იცით რომ ჩემი ის არის. ხო და ვისაც გაინტერესებთ, ნანიკოს სამკაულები ქვია TikTok-ზე, თუ ვინმეს გინდათ რა, ნახეთ, სცადეთ. ეგ გითხართ. ეხლა რა უნდა გითხრათ და რა უნდა გაგიზიაროთ, სანამ დამავიწყდება ეს ამის თქმა მინდა. ძალიან ბევრი სუნამოები ვიყიდე ამ გაზაფხულიდან, აი მაისში. 4 სუნამო ვიყიდე გუჩირაში, ლაკოსტა, ნარჩისო და კიდე ერთი რომელიც არ მახსოვს. არ მახსოვს, მაგრამ ის ჯანდაბას რაც არის გუჩირაში ზეჩები ქმარი გაგიჟდა, მან გარაჟი რო ჩავჭიქი პირველად რო დავისყიდა რა არისო. ამას არ აქვს ხოლმე დიდი რეაქციები სუნამოზე. ისინი რაც ვიყიდე, არის ტესტერები, არის რეპლიკები, არ არის როგორ გითხრათ, ორიგინალები არ არის, მაგრამ ძალიან მდგრადი სუნი აქვს. ეხლა ამას რაც შეეხება, ეს ვიყიდე ზალანდოდან, მე-5 ავენიუ, რომელიც ამას მე-5 ავენიუს და გუჩირაშის ვიყენებდი ხოლმე ჩემ ახალგაზრდობაში, სანამ აქ ჩამოვეთრევადი. 30 წლისა რო ვიყავი ახალგაზრდა გოგო რა. ახმეტაში და სად ყიდულობდი სალონი იყო ჭარი ჩვენთან, რავი იყო და თუ კიდე არ ვიცი ახმეტელებო აღარ მიკითხია და სალონში ქონდათ ხოლმე ისა ჩამოსასხმელი რო იყიდებოდა, ჩამოსასხმელი, ხო, დიდი იმეებით მოდიოდა და მე გრამობით ყიდულობდი რამდენიც გინდოდა და მე მაგებს ყიდულობდი ხოლმე. არ მახსოვს ახლა რა ყიდა, როგორ ყიდა, რამდენი ყიდა, თვითონ აქ ფლაკონები და რამდენ გრამიანსაც გინდოდა, იყიდიდი და მე გათავდებოდა და ისე ყიდულობდი. ხო და ის ნოსტალგია მქონდა და როგორ მინდოდა თქვენ არ იცით და ეს ვიყიდე ახლა მე-5 ავენიუ. ორიგინალია, გადავიხადე რაც აღირს, საკმაოდ ძვირი ღირს, 75 გრამიანია თუ რაღაც ცოტა პატარაც იყო, მაგრამ ეს ცოტა დიდი ვიყიდე, უკვე სადავართ. ხო და ძალიან იკარგებოდა. ან მე ვეღარ ვიგებდი, ვერ გეტყვით, არ ვიცი. ხო და აი ეს სუნამო ავონისა ნათიამ და ვერომ რომაჩუკეს დავიდოვი ჯერ არ დამიწყია, არ გამიხსნია, არის. იმიტომ რომ ესენი მქონდა. ხო და ეს არის ისა, ტოდეი თუ რაღაცა, რა ვიცი, ვინც ავონის მოხარებელი ხართ, იცით, ესეც კარგი სუნი აქვს. მე ამას წლები აღარ ვყიდულობდი, დედა ჩემი იყენებდა ხოლმე და რაღაცნაირი ის დამჭა. ხო და აღარ ვყიდულობდი და ხა მაგ. რის თქმა მინდა, ცალკე რო ამას ვისხავ, არაფერი არ არის. იკარგება. გონია რომ აი ლიფტის რიმამდე ვერ მინდებს. ცალკე ამას და ესეც მალე მეკარგებოდა. არ ვიცი ერთ დღესით რა მომიარა. ეს დავისხი, კარგად, მივიპყურე და მე ეს გადავიტარე.
ანუ არ ვიცი ხა მე პირველად ხვები ამას და თქვენ თუ გააქვთ ესეთი ვინც უკვე იცით ეს გამოცდილება ხო კარგი ვინც არა ხო ორი სუნა მოიყიდეთ ორი მკვდარის უნდა მოიყიდეთ ნუ ნაზი როგორც გინდა იყოს რა და აურიეთ გადაატარეთ ერთმანეთს ხალხო უცხო ადამიანები სუპერმარკეტში ერთი ქალი მეუბნება ჯერ ხო ვაიმეო მითხრა არ შემიძლია ცუდად ავარ რა გასხიაო და მე ერთი მეუბნება რომ სენიორაო რო შემოვედიო სუპერმარკეტში შენ არ დამინახი ხარ მაგრამ შენი სურნელი გავიგეო მე თავი მიჭირავს ვაიმე ხო და ხო არ ვეტყვი და ხმეოთხარე იმე მეხუთე ავენი სად იყიდეო და რის თქმა მინდა არ ვიცი რა ხდება მაგრამ ძალიან მიყვარს მე საერთოდ შლეიფი რო აქვს რა სუნამოს აი ძალიან მიყვარს და არ აქონდა არც ერთს და ეხლა აქვთ რომ აი ცუდად გახდები და ძალიან ხო და იმის თქმა მინდა რომ უნდა გამეზიარებინა რაც შეეხება ეხლა ერთი სხვა რამე გავიგე ისევ ამ ინტერნეტით და რო არ გაგიზიაროთ აბა როგორ იქნება ჩვენ ყოველთვის ყველა ამბობს რომ აქ უნდა დაისხა და სადაც ფეთქავს პულსი და აქ ისხავ და ასე უნდა სინჯო ისე უნდა სინჯო და იყო სუნამოების პროფესიონალი მამაკაცი იყო საკმაოდ ასაკიანი და კაცმა თქვა რომ ეხლა მე თქვენ თავდაყირა დავაყენებო თქვენ იმასო რა ამ ჩაგონებულ აზრსო რომ სუნამო აქ უნდა დაისხა და აქ უნდა მიისხა და ასეთი რაღაცები და ამ მამაკაცმა თქვა რომ სუნამო აი აქ უნდა დაისხათო და იმის მერე აქ ვისხავ მე სუნამოს და ესო ისეთი რამეაო რომ აქ არაფერი აქ შენ თვითონ თუ იგრძნობო მაგის სუნს მეტი არაფერი აქ რო გასხიაო თქვა ხელს გაატარებო და ყველა აბსოლუტურად ყველა იგრძნობსო ხო და იმის მერე რო გავდივარ აქ ვისხავ აუცილებლად სუნამოს და ეგეც უნდა გამეზიარებინა რა თქმა უნდა უნიშნელო და ტუტუცურ რამეები შეიძლება დაარქვათ მაგრამ მე ვთვლი რომ ვინც სუნამოს მოყვარული ხართ და რა თქვა როგორ ვთქვა აფასებთ და არ გადიხართ სახლიდან ჩემსავით სუნამოს გარეშე ძალიან კარგი რჩევა ეგ გითხართ ძალიან მინდოდა რომ მეთქვა იმიტომ რომ როდესაც რაღაცა კარგი იცი ხო მარტო შენთვის არ უნდა იცოდე მე ვთვლი იმიტომ რომ რა გაუზიარებ ადამიანს ვიღაცას გამოადგება ვიღაცა არ როგორც არის ხო და ეგ მინდოდა მეთქვა თქვენთვის რომ აქ დაისხით სუნამო რა და თქვენ თვითონ ანახავთ თქვენ თვითონაც ისიამოვნებთ უფრო თქვენ იგრძნობთ და გარდა მაგისა გარშემომყოფები უფრო იგრძნობენ ხო და მინდოდა მეთქვა კიდე რაც ხა მინდოდა ეხლა მეთქვა და თავიდან გამომვარდა არ არის ეგ ახალი ამბავი მე თავიდან მიფრინდება რამეები ხოლმე ხო და ეგრეა ჩემი საქმე ეხლა მაიცა რამდენი ხანია რაც ვზივარ და ვრახრახებ ხო არა უშავე კარგად მივდივარ სწრაფად მოკლედ ვიშორებ საქმე ერთ თქვენთან საჭორაოს რაც შეეხება ეხლა გაგეცინებათ ერთი რამე უნდა გითხრათ და მე რომელიც TikTok-ზე ხო იცით როგორ წარმოდგენა და რა აზრისავარ ვაიმე და ბოლო ხანებში რომ ხალხის ლაივებში ავდივარ ყველასთან კი არა ხალხო ეხლა ვინმე რომ პროვოკაციაზე წამომაგებს ხოლმე და აბა ამოდი და თუ მართლა ეგახარ და თუ მართლა მასე ფიქრობ და ამოდი და მეთქი ამიყვანი არ ვიცი ამოსვლა და ამოვდივარ და ამოვედი დილას ავედი და ეთი კალია რა და იმასთან და ისა ამას წინათ კიდე ერთი ბიჭი იყო და მეოკიბო დავამარცხეო და მე მიწერე რომ მეოთხარი მე ჯერ ვერა თქო და ამოდიო რაო და ისაო გესაუბრებიო ახალგაზრდა მამაკაცია ქართველი რა თქმა უნდა და გამომიგზავნა რა ისა მოწევა და არ დავეთანხმე არ უნდაო ამას ამოსვლა მეოთხარი კი მინდა ამოსვლა მაგრამ ღამეა და ქმარსაც ძინავს მეთქი და გაბანება თავი ხო და დილას ადრე იყო 9 საათი იყო თუ რაღაცა და ავდექ ჩემფარ საუზმე მივართვი რამე მეთქი ყველაფერი კარგად არის აი და მე ისევ წავედი წავგორტი დილით რომ საძინებლის იმას აივნის კარებს გავხსნი ხო მე რო კარგი ხაერია მე ისევ წამოვწვევი ხოლმე რომ გამოვიფხიზლო ხო და გამოვიფხიზლო და ჩავრთე და ვსკროლავ რა უნდა აკეთო
და ეს ამ ქალის ლაივს გადავაწყდი. აქ არის იტალიაშია მუშაობს. გონი გაუსვლელი მუშაობს, არ ვიცი როგორ არის და მაგასთან და შენო ფეიკი ხარო და შენაო ეს ნუ რაღაცა კომენტარი გაუკეთე რა, ეხა არ მინდა დეტალები და ისა შენო ფეიკი ხა აბაო ამოდიო თუ მართალი ხარ და თუ არაგე ისაო და კაი მეთხარი არ ვიცი არაფერი და ამიყვან და ამოვასკო და ამოვედი და ნუ ვისაუბრე აი გაგიჟდა მართლა შეხარო მართლა ესახარო მართლა არა კი არ უთხარი არც იცის ვინა ვარ და არც ჩემი სახელით არა ვარ იმაზე რა ქვია TikTok-ზე ხო და ნუ მაინც ძალიან ისა რა როცა გავისაუბრე მეთხარ მეცაკ ავართქო და ნუ ვისაუბრე ერთი ალბათ 10 წუთი მეთხარ წავედი ახლა მეთქი დაგემშვიდობებით რაღაცა და ჩემი თვარი მეუბნება, ნუ გავთიშე და გამოვედი მე სამსაროში. ვის ესაუბრებოდიო და ეგონა რა ჩემ ძმას ან და არა მე დღეს TikTok-ში ვიღაცის ლაივში ავედი მეთქი და სახე უნდა გენახათ რა. რაო? რა ესაბობო გალ შენ არ იყავიო რო TikTok-ზე რა ვიცი მეთხარი მოხდა მეთქი და ავედი და ერთი სხვა მოხდა კიდე და მოკლედ რა მაგით ვერთო. ხო, თხილები ეხა უყურე. ჩემთვის ვფიქრობ, ეხა ხო ისიც გადახტო, მორჩი ეკთება. ისა, ჩემთვის ვფიქრობდი. ეს ცოტა რო გაქერცლილი გვაქვს სიტყვაზე, აი მე მაგალითად ეხლა ეს ბერათით აკერცლილი ხომ აქ ეს მომწყდა. ხო და ცოტა რო გაქერცლილი გაქვს, ხო, ძალიან თავმოყარეობა, ძალიან პაზორია. ძალიან გაგაკრიტიკებენ, თუ იმ დაგინახა და ვაიმე თუ პირში არ გეტყვიან და პირს უკან ხო რა დაუჭერს და ვაიმე როგორა გაქვს და ხელები მოუვლელი და ასე და ბოდიში და ეს შილაკებს რო დაიქლოხავენ ამ ისა არწივის წყალებივით მოგრეხილი მოღუნული არც რო ფორმა არ აქვს ლამაზ და არც რო ისა სიგძე და ქვეშიდან ამოტენილი სიბინძურე და ნუ მაგას თავი დავანებოთ მაგაზე არ მაქვს საუბარი და ისა ეს შილაკი რო გავა ერთი კვირა ორი კვირა და რო ჩამოიზრდება აიქ და აი აქ მაღლა ნუნებთან რო დარჩენილია ეგ მოვლილი ხელი ითვლება მაინც ჰა? შეკითხვა მაქვს, ვინ ახართ აი ხა შილაკის მომხმარებლები, მოდი და გამლანძღეთ. აქ თუ ამეკერცლა ცოტა ბლაქი, უი რა სირცხვილია და აი აქ რო ჩამოიზრდება ხოლმე ისა 9 სანტიმეტრი ფრთხილი და ისა ხო უნდა დრო გაყავთ, რო კიდე ცოტა ხარი რო ფული ღირს, რა მესმის, მაგრამ ეგ მოვლილი ითვლება მაინც და ეგ არ არის ისა პაზორმი და ისა მე მაგალითად ძალიან ცუდი ტონად მიმაჩნია. ჯერ საერთოდ შილაკის მომხრე არა ვარ. ეხლა ზოგი იტყვის რას ასვავო? არ მითქვია. კოკა-კოლა ზეროს ავსვავ. ანუ უშაქრო კოკა-კოლას ავსვავ და რატო? ხანდახან ეხლა სიცხეებში მე არა ვარ კოკა-კოლების მომხმარებელი და ნუ გაზიან სასმელებს არ ავსვავ, მაგრამ ხანდახან ხოლმე აი ეხლა ბოლოს რო წნევა ძალიან მეცემა და ძალიან ჰაი და ჰუა ვარ ისა კოკა-კოლა შაქარი კი 0 აქვს არ აქვს მაგრამ კოფეინი აქვს და მაქვს სახში ეს კოკა-კოლები ხოლმე და ხანდახან როცა ისეთი მდგომარეობა დრო და დრო მივირთმევ რა კვირაში 1-2 ხო და ეგ მინდოდა მეთქო ნუ მივხვდი რომ შეიძლება ზოგმა თქვას რას ასვავო ყავა მინდოდა ძალიან, ყავის მოდუღება მინდოდა ისა მონარქი და იმდენად დროში ვიწვებოდი სულ დრო არ მაქვს. გეუბნებით რომ აჩქარებულია დრო, მაგაში დარწმუნებული. ან მე ვარ ძალიან შენელებული, არც მაგას არ გამოვიცხავ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა აღარ დავფრინავ ადრე მე, აი, ერთდროულად 64 საქმეს და თანაც ძალიან სწრაფიტებით ვაკეთებდი ხოლმე და დედაჩემი იყო ვითომ წყალებში დინჯი კეთებელი. ანუ აი რო რაღაცასა საქმობდა ეს იყო თუ სუფრის გაშლა, თუ სახლის დალაგება, თუ რაღაცებს აკეთებდა ხო ნებისმიერი რამე და ნუ აი გარე თვალიდან ჩანდა რომ ძალიან ნელა აკეთებდა. მაგრამ როგორც კი მოვიდოდა დრო გარკვეული დრო აი რასაც მე ჩქარა ვაკეთებდი ვითომ ბართხაფურთხით რომ მოიხედავდი დედაჩემს ჩემზე მეტი ქონდა გაკეთებული იმ ნელას ვითომ
და ყოველთვის ვეტყოდი ხოლმე ძალიან მატყუარა საქმის კეთება იცი მეთქი, იმიტომ რომ გონია რომ აი მე ამას დროის შეგრძნება არა აქ არა და ყოველთვის ასწრებდა ყველაფერს. ხო და ეხლა მე მაგ დამართებული ეგეთი რამე რომ ვერაფერს ვეღარ ვასწრებ. ალბათ იმიტომ ხო რა ხდება ეხლა დაიცა მაგას თავი დავანებოთ მორჩი ეკთება თუ მაგას დავიწყე ვერაფერს ვეღარ ვასწრებ მაგას თავი დავანებოთ. ეხლა მოგიყვებით დღეს არის 1 აგვისტო ხო? გუში წინ მქონდა დაბადების დღე. მაგით უნდა დამეწყო ყველას დიდი მადლობა. ვინც პირადში მომილოცეთ, ვინც Facebook-ზე მომილოცეთ, ვინც აქ კომენტარებში მომილოცეთ. ყველას დიდი მადლობა. მე ფიქრობ რომ ყველა ვნახე თუ ვინმე გამომრჩა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ალბათ ვნახავ აუცილებლად. მქონდა დაბადების დღე, არანაირი განწყობა, რა თქმა უნდა, არანაირი გუში წინ ვეუბნებოდი ინოჩენტეს. ჩემთვის იყო მეთქი, აი მთელი ცხოვრება, რა ვიცი, რატო, ვის ოჯახშიც როგორი ტრადიციებია, ალბათ ვინც როგორ ტრადიციაზე იზრდება, ღირებულებებიც ისევე ყალიბდება. ეს ასეა. და ჩვენ ოჯახში იყო ყველა დღესასწაულის ზეიმობა. ანუ არ არსებობდა ჩვენთან თან ისე იყო რომ 8 მარტი დედაჩემის დაბადების დღე იყო. 12 აპრილი აღინიშნებოდა ჩვენთან, იმიტომ რომ ჩემი ძმის დაბადების დღეა. და გარდა მაგისა თუ გიორგობა იყო, თუ ყველა დღესასწაული 7 ნოემბერი და 1 მაისიც ჩვეულებრივ აღინიშნებოდა სუფრებით. იმიტომ რომ ახლა მოკეიფე კაცის ოჯახში რომ მიზეზია საჭირო ხო იცით, ხო? და გარდა მაგისა, ახლა წარმოიდგინეთ როგორ აღინიშნებოდა სერიოზული დაბადების დღეები, რა ქვია მაგას ახალი წელი და აღდგომა, მაგრად. ხო და რის თქმა უნდა, ეხა იტყვით შობა გამოგრჩაო. არა, არ გამომრჩა შობა აღინიშნებოდა, მაგრამ რაღაცნაირად ორი როა ეს შობა ხო იცით და რაღაცნაირად ფერი ეკარგებოდა თუ განა იმიტომ რომ ღირებული არ არის პირიქით, რა თქმა უნდა, ყველაზე ღირებულია, ყველაზე დღესასწაული. ხო და რის თქმა მინდა, მოკლედ მაგას თავი დავანებოთ, ეხლა მაგაზე არ აქვს საქმე და ინოჩენტეს ვეუბნებოდი რომ ჩემთვის მეთქი, ყველაზე დიდი დღესასწაული იყო მეთქი, მთელი ცხოვრება, ახალი წელი და ჩემი დაბადების დღე. აი უზომოდ მიყვარდა, უზომოდ. რაც იტალიაში ჩამოვედი, რა თქმა უნდა, გახუნდა და ფერი დაკარგა, მაგრამ რაც დედაჩემი აღარ არის, არც ერთი აღარ მინდა, არც ახალი წელი და არც კიდე ჩემი დაბადების დღე, საერთოდ არ მინდა. რა თქმა უნდა, ეხლა იმის თქმა რომ არ მომილოცოთ არ მინდა, არ არის, არც სწორი არ არის და არც მართალი არ არის, რა თქმა უნდა, ყველას ეს სიამოვნება ყურადღებაც მიუხედავად იმისა, რომ მე რომელსაც Facebook-ისეც არ შევდივარ, რომ ადამიანებს მიულოცო დაბადების დღე, ნინოს დაბადების დღე დამავიწყოთ, ჩემი სიცხვილი არ მithქვია, აჰა, საქვეყნოდ ვამბობ ჩვენი ნინოსი, დაბადების დღე დამავიწყდა. არა და მანამდე სულ ფიქრობდი და გუშინ კიდე დამავიწყდა ერთი დაბადების დღე ჩემი ახლობლის. მოკლედ ძალიან ავარისა, არ ვიცი რატო არ ეგრე, ვიცი, მაგრამ არ მინდა მაგაზე საუბარი. ეხლა ხო და გუშინ წინ იყო ჩემი დაბადების დღე. ჩაიარა, როგორც ჩაიარა და არ ჩაიარა. სიმართლე გითხრათ თუ არა, ეგეც არ ვიცი. მოკლედ არაფერი არ გავაკეთე. ტორტის გამოცხობაზე საუბარიც არ იყო ძალიან მეზარებოდა და არისთვის მინდოდა და არათ მინდოდა და ჩავედი და ბარში, ჩვენ ბარში ესეთი პატარა, რა ქვია, სტაფილოს კექსია, ვეგანური, სტაფილოს კექსი პატარა, ის ვიყიდე, ამოვიტანე, გავჭერი, დავნამე ლიქიორი ბაბას ლიქიორით, შოკოლადი ლაქტოზას გარეშე ნუტელა რო გვაქვს ინოჩენტესი ის წაუშვი და ის მივართვი ინოჩენტეს. მე ვიყარ ინოჩენტე ეს შენ ჩემი დაბადების დღის ტორტი მეთქი ეს იგი ყდებოდა სიცილით. მე ჩემთვის კიდევ ერთხელ მოვიჭრი თავს და გეტყვით რომ გავიკეთე ჩაკაფული. ჩემთვის გავიკეთე კარგი ჩაკაფული წინა დღისით. და ჩემი დაბადების დღის აღნიშვნა იყო რომ მივირთვი ძალიან გემრიელად.
რა თქმა უნდა, ეხლა ზოგი იტყვით კუჭზეა, რავი, კუჭზეა მიბმული თუ რაზეა მიბმული, საჩუქარზეა მიბმული თუ რაზეა მიბმული, არ ვიცი, მაგრამ ეხლა თუ კვარმა რა გაჩუქაო, იტყვით არაფერი არ მაჩუქა, ხალხო ფული მომცა და რაც გინდა იყიდეო და მეოთხარ ნომაძლევ ფულს, თორე იცოდე, აი მე ეგეთ რამეებს ვიყიდი მეთქი, აი ზიზიპიპილოები რო გაჩვენეთ და ნანა შენ თუ ეგ გაბედნიერებს ეგენი იყიდეო. ხოდა მეც დაუჯერე ჩემ ქმარს. ხოდა ცხელა ხალხო და არც არა მაქვს ხელსაყრელში და ვისვა თავპირზე ხელებს, ვიცი რომ ცუდი საყურებელია, მაგრამ გაატარეთ, რა ვიცი, ნერვები არ აიშალოთ თქვენ. ხოდა კიდევ ვამბობ, ტყუილებს არ ვამბობ და თუ მინდა ვიტყვი და სიმართლეს და თუ არა და სულ არ ვიტყვი, ხო სწორია? ხოდა მოკლედ ჩაიარა ასე ჩებადაბადების დღე საღამოთი გავედით, რა თქმა უნდა გავისეირდით, რაღაცა გავჩერდით ჯოვინაცოში, მოკლედ რა ვინც აქ ახართ იცით, ზღვის პირას არის პატარა ისა, ქარი უწუწუნებდა, ვერც ნორმალურად ვერ დავსხედით, მოკლედ რა, ცუდი ქარებია ეს დღეები. გუშინ დილით საღამოთი გვიან ჩემმა ქმარმა მითხრა, ნანა დილაზე 7 საათზე ვდგებით, ვაიმე რათა მეთქი, მივდივართ. რადგან დღეს ესე ჩავრჩითო და არაფერი არ აღინიშნა და წავდექით გუშინ დილით, ადრე გავებზადეთ აი ჰაერში და წავედით, ვინც აქ ახართ იცით, პადრეპიო, მე შედარება არ შეიძლება მაგ ორი ადამიანს, მაგრამ ჩემთვის რაღაცნაირად ვაიგივებ ხოლმე, როგორც ჩვენთან მამა გაბრიელი, ისე იყო ამათთან პადრეპიო და სან ჯოვანი როტონდო ქვია. გარგანო, ფოჯანო, რა ვიცი, ეხლა ვინც აქ ახართ კიდევ ვიმეორებ, რომ ვინც აქ არ ახართ, აქედან კარგა შორს არის, მოკლედ არის 100 რაღაცა კილომეტრი. 130 კილომეტრია ერთი გზა, მაგრამ რა მოხდა? მარგარიტა დი სავოიას რო გავწდით, უნდა გავსულიყავით უკვე ქალაქიდან. აქედან 70 კილომეტრია ეს ქალაქი, ზღვის ნაპირა და გადაკეტილია გზა, სამუშაოები მიდის და შემოვლითია ხალხო, სადღაცა. ერთ მხარეს ზღვაჭაობია, აი მარილის საბადოებია, იქ მომწყდეული ზღვა არის და მარილის აკეთებენ და მეორე მხარეს მინდვრებია და აი იქ არ ვიცი რამდენი კილომეტრი მივდიოდით, არ ვიცი 20 წუთი ნახევარი საათი იმხელა შემოვლითი იმ რაღაცა 5 კილომეტრის გადაკეტილი გზის გამო, რავი, რამდენი კილომეტრი გავიარეთ. ხო და აქედან წავედით, ცოტა მერე გზა დავკარგეთ, წინ დავკარგეთ, იქიდან მოვდიოდით, კიდე გზა დავკარგეთ, მაგრამ ნუ არავშევ, კარგი იყო, მთიანი ადგილია, ადრეც მithქვია, კარგა ხანი არ წავსულვართ, ალბათ 1-2 წლამდეა და იქ ცოტა გავისეირნეთ, მოვილოცეთ. მე ხალხო, თქვენ არ ვიცი ხლა ვინ დამძრახავთ, ვინ იტყვით, რომ არ შეიძლება, მე მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სულიწმინდა და ჩემი მართლმადიდებელი გულით და ჩემი ქრისტეს, მე ჩემ ქრისტესთან ყველგან მივდივარ. ხო და ისა მე გამოვედით იქიდან, ეკლესიიდან და რესტორანში წავედით, დაგვეზარა ცოტა მოშორებით წასვლა, სადაც ადრე მოგვეწონა და აი იცი როგორია თეთრწყლებივით არის, ძალიან აღმართები და ძალიან ცუდი ის არის რა, ჩავდი ამოდი და მოდი აქ ახლოშივე ვისადილოთო, ახლო რესტორანში შევედით, არ მოგვეწონა, მივირჩით მაგერონი, შემწვარი ხორცის კუპატები და ხორცის ნაკრები იყო, ხო და სალათი, შემწვარი კარტოფილი, ყავა, რავი, რაც გინდა აიღე რა. ხო და გამოვედით მე კიდე ცოტა გავისეირნეთ, ცოტა ხანი დავისვენეთ რამე და მოვედით სახლში დაღლილები, მაგრამ კმაყოფილები, იმიტომ რომ ესეთი გასვლა კარგია ხოლმე მაინც, იღლები, მაგრამ კაია. მოვედით, დავეყარენით. წამოვწექით, ცოტა დავისვენეთ, მე საღამოთი გავედი მაღაზიაში, იმიტომ რომ ცივი საზამთრო გვინდოდა. ხო და ასე გაიარა და ჩაიარა ჩემმა დაბადების დღემ და კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდი მადლობა ყველას, რა თქმა უნდა, გარდა ჩემი ახლობლებისა, ჩემი ძველი მეგობრებისა, ძალიან ბევრი თქვენთაგანი იყო, ვინც მილოცავდა, თქვენთაგანი მხედველობაში მაქვს ჩემი ვირტუალური მეგობრები, ჩემი YouTube-ის მეგობრები
და ყველას ძალიან დიდი მადლობა და ეხა თუ ვინმე მკითხავთ ვინ იყო პირველი და ვინ მოგილოცა პირველიო ჩემი გამომწერი და ჩემი ძველი ერთგული თავიდან რომ მომდევს მეგობარი ირმა კახიძე ირმა იყო პირველი კი ვფიქრობდი რომ ირმა იქნებოდა პირველი Facebook-ზე მომილოთ ხო და ეკრენ ასეთი ამბები გვაქვს მე ვერ მოვდივარ რამდენჯერ ვიწყებ მაგ თემაზე საუბარს და იმდენჯერ ისევ გავურბივარ, იმდენჯერ ისევ გადამაქვს სხვა თემაზე რაღაცა მემართება ისეთი, რომელიც ჯერ არ არის ჩამოყალიბებული, ძალიან ცუდი არ მომწონს, იმიტომ რომ განა იმიტომ რომ ადამიანებზე ცუდს ვფიქრობ, არა, ეგ არა ხალხო, უბრალოდ ვიწყებ რაღაცნაირად ჩემი თავი იმას მეუბნება რომ ნანა შენ თავთან იყავი, ანუ მინდა რომ ვინმეს ვეწუწუნო. მინდა რომ ვინმეს რაღაცა ვუთხრა, მინდა რომ ვინმეს ეხლაც აქ მოვდიოდი, რომ ვფიქრობდი რომ მოდი მეთქი და როგორც თერაპია, როგორც რო ფსიქოლოგთან მიხვიდე, ისე მივალ და თქვენთან ვისაუბრებ, მაგრამ არ გამომდის. რაღაცნაირად აღარ მინდა ადამიანებთან საუბარი. შინაგანად მინდა ჩემ თავზე საუბარი, მაგრამ არ მინდა, იმიტომ რომ არ მინდა არავის შეწუხება. ვიცი რომ ყველას აქვს თავის ცხოვრება და შიგნიდან ჩემი თავი მეუბნება ნანა იმას ყველას არ შეიძლება რომ შენ გინდა რომ ისაუბრო შენ თავზე, მაგრამ სხვას უკვე აი ახარ აღარ უნდა. ხო და გადავაწყდი ერთი გოგოა, მე ქუთაისელი ამ გონი და არა ეგა ხო ეგეც და კიდე სხვა მე მგონი არ ვიცი რუსია თუ უკრაინელი ორ ადამიანს რომელსაც თქვა ეს რომ არ მინდა მეგობარი რომელიც სულ მეწუწუნება, არ მინდა მეგობარი რომელიც სულ თავის თავზე საუბრობს და არ მინდა მეგობარი რომელიც სულ ჩემომჩივლის, იმიტომ რომ მე არ მინდა დავიგრუზო, არ მინდა და მე მივხვდი რომ ეს არ მინდა, არ უნდა არავის არ ვამბობ რომ ტყუიან, არა არ ვამტყუნებ, იმიტომ რომ მე არა ვარ ეგ ადამიანი, რომ დავიღალო სხვისი წუწუნის მოსმენით, მაგრამ მე ძალიან კარგად მესმის, რომ არ არის ყველა ერთნაირი ადამიანი და ყველა ვარ სხვადასხვანაირები. ამიტომ რაღაცნაირად ჩემ თავში ვიკეტები, ამიტომ რაღაცნაირად აღარ მინდა ადამიანებთან საუბარი, არავისთან. თქვენ არ იფიქროთ, რომ მარტო მეგობრების მიმართ ამაქვს ეგ, ან მარტო როგორ გითხრათ თქვენთან არა ჩემ ახლობლების აი უახლოეს ჩემ ძმას ნებისმიერ ადამიანთან აღარ მინდა საუბარი იმიტომ რომ აი ისე რა საუბარი რომ ხო როგორ ახარ და უი რა კარგია და ვაიმე ეგეთი არ გამომდის იმიტომ რომ არა მაქვს ეგ სულიერი მდგომარეობა და როგორი სულიერი მდგომარეობაც მაქვს ისეთი კიდე იმ სხვას არ უნდივარ და აქედან გამომდინარე ვიკეტები არ მომწონს, კიდევ ვიმეორებ, არ მომწონს, არ ვამბობ რომ მე ამით აღთოვანებული ვარ და არ მომწონს, ვიბრძვი, რა თქმა უნდა, ვნახოთ რა გამოვა, მაგრამ ძალიან ეჭვი მაქვს რომ არაფერი არ გამოვა და ბოლოს ალბათ ჩავიკეტები. ძალიან მყარად გადავწყვიტე რომ ყოველდღე უნდა ერთი ვიდეო ჩავწერო, აი ჩემ თავთან გადავწყვიტე, განა იმიტომ რომ მარტო თქვენ მოგეცით პირობა, არა არ გამომდის, განა იმიტომ რომ დრო არ მაქვს, ხალხო დროს მოუკვდა პატრონი მივაგდებ რაღაცას არ გავაკეთებ და მოვალ როგორც ეხლა მოვედი, ეხლა მაგალითად სარეცხი მაქვს შესაყრელი, მეორე პარტია კიდე ისა გასამზადებელი და ასე შემდეგ და 1000 რამე და ვახშამ და ეხლა სულ ყველაფერი დავიკიდე და მოვედი, განა ვინმე გამიჯავრდება, მე არავინ არაფერს არ მეტყვის ადამიანი კაცშვილი არ არის რომ შეიძლება მომცეს ან ეს რატო ან ის რატო არა არ არის ეგეთი არა ერთი ქმარი მყავს და შანსი პირიქით ნანა რაც არ გინდა გააკეთო ნანა რაც არ გინდა არასდროს არ აკრა მაგრამ ჩემი ხასიათიდან გამომდინარე ის რომ დრო არ მაქვს და იმიტომ ვერ ავწერ არ არის როგორც კი დავაპირებ და ვიტყვი ხა
ვის რა სჭირდება ნანა ეხლა რა შენ დაჯდები დაიწყებ რაღაცის ბღუტურს და ისევ უკან ვიხე. კიდე ალბათ ვერ გადმოვცემ ჩემ მდგომარეობას, მაგრამ თუ კიდე მოვახერხე და პირობას აღარ ავდები, იმიტომ რომ ძალიან მეჯავრება ეს პირობა გამტეხი და მატყუარა ადამიანი და პირველი მე გამოვდივარ. ხო და თუ კიდე მოვახერხე და მოვედი, ვეცდები რომ თქვენ გამოგიყენოთ ჭყალებში და კარგი გაგებით, როგორც ფსიქოლოგები. ჩემთვის. და მოვიდე ისე და ამოვიღო და ვეცადო რომ ამოვატრიალო ეს ჩემი სული და ვეცადო რომ მე თვითონ გავიგო ბოლომდე რა მინდა და რას განვიცდი და ან რას მოვითხოვ ჩემი თავიდან და ამ ცხოვრებიდან. და ამას ვეცდები რომ იქნება თქვენთან გავაკეთო. იმიტომ რომ მე ძალიან დიდი აუდიტორია შეიძლება არ ამყავს და არ ამყავს მე 100,000 გამომწერი, მაგრამ ამ ადამიანებში ვინც მყავს, ძალიან ბევრი მყავს, მართლა გულშემატკივარი, განა ისევ ამბობ ჰაერზე, მართლა მჯერა და ეს 100-ია. ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ნუ ეხლა ვისთვისაც რა დამიშავებია და ვისთვის რა მილანძღია, ეგ რა თქმა უნდა, არ ვთხოვრო იმას კარგი აზრი უნდა კონდეს ჩემზე, არა. მაგრამ არიან ის ადამიანები, ვისთანაც მივდივარ ახლო, ანუ ჩემი ბუნებით, ჩემი აზრებით, ჩემი ხასიათით ვარ მისაღები და არიან ასეთი ბევრი ადამიანები და ეს მადლობა თქვენ. ხო და ამიტომ მე ვიცი რომ მე რომ მოვალ და ჩემ თავს ამოვატრიალებ თუ გავშლი და განვიხილავ, ხო? ბევრი თუ იტყვის რომ აი ნეტა შენ და გაკლია და დავაი ეხლაო, ბევრი კიდევ შემეხიდება, მხარში ამომიდგება, შემომიძახებს, თქვენ ხო იცით ხოლმე ეგრე, რამდენი რამე გადავიტანე მე თქვენი მხარში დგომით, თქვენი ლოცვით თუნდაც, მე არაფერი არ მავიწყდება ხალხო, მე მჯერა რამდენმა ადამიანმა ჩემთვის ილოცა, რამდენმა ადამიანმა სანთელი დაანთო, თქვენ რა გგონიათ ეგ ყველაფერი დაიკარგა სამყაროში, არა, ის რაც ჩემთან მოვიდა და მე დამეხმარა მე და დანარჩენი რომ თქვენ მოგიბრუნდებათ, ეგეც აგჯეროდეთ მე მჯერა ხალხო აუცილებლად. ხო და აქედან გამომდინარე რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი კარგს მისურვებს, ნამდვილად გულით, ისე კი არა რომ აი მეჯავრება ის სიტყვები მეთქი ხო ვამბობ მე რომ ის კოვიდის დროს რო ყბადაღებული ფრაზა იყო ან რატო ტობენე, ყველაფერი კარგად იქნება. ეგეთი რამე არ მიყვარს, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად არასდროს არ არის, არასდროს არ იქნება და არც უნდა იყოს, იმიტომ რომ მაშინ დაირღვევა წონასწორობა, ყველაფერი ყველგან რო კარგად იყოს, ხო სწორია, იმიტომ რომ არც ავართ ღირსები, რომ ყოველთვის ყველაფერი კარგად იყოს. მე მაგალითად, როდესაც პატარა გამონათება, ყოველდღიური რაღაცა პატარა სიხარულია, პატარა სილამაზეა, ყოველდღიური მე მაგით ძალიან ვცდილობ რომ ბედნიერი ვიყო, კმაყოფილი ვიყო, გავილამაზო ის რამდენიმე წუთი, იმიტომ რომ ამებისგან შედგება ცხოვრება, თორე ეხლა მე ხალხო ეს 25 ლარიანი საყურე მეკეთება თუ 2500 ევროიანი ბრილიანტი, აი სულ ერთნაირია რა. აბსოლუტურად არანაირად შეიძლება ეს უფრო მაბედნიერებს, ვიდრე რომ მე ეხლა ჩამოვკიდო 2500 დოლარიანი ბრილიანტები. შეიძლება საერთოდ რავი რა, ჩემთვის არ აქვს. არიან ადამიანები, რომლებისთვის თავარია რომ ბრილიანტები იყოს და ფასეული იყოს და ღირებული, არიან ეგეთი ადამიანები. ამ შემთხვევაში ჩემ თავზე მაქვს საუბარი მე. მე აი პატარა რამეები. მე მაგალითად გუშინ რო ვისადილე ჩაკაფულით და ტარხუნის გემოს რო ვაყოლებდი ტარხუნ, რა თქმა უნდა ჩემი გამომწერების თქვენი წყალობით ამაქვს ტარხუნა და ამ ტყემალს რო ვაყოლებდი, ტყემალს ტყემლის კურკები რომ ხვდებოდა, ცოტა მქონდა დარჩი, ახლა გაგეცინებათ, გაყინული მქონდა, ლელას გამოგზავნილი ტყემლები. ფერი შეიცვალა, გაშავდა, მაგრამ ტყემალი არის, ხო და ეგ მქონდა
და დეიდა ჩემის გამოგზავნილი იყო კიდე ბოთლში, თავისივე წვენში იყო, ის ალუჩა იყო. ხო და მაგით გავაკეთე. ხო და ეს სადილს რომ მივირთმევდი და მე რომ საქართველოს გემო და სუნი მქონდა რა ვიცი, რას უნდა გავებედნიერებინე მეტად მე არ ვიცი. საჩუქრებთან დაკავშირებით ვამბობ, თორე სხვა რამეს ეხლა ოღონდ და ჩემი იყოს და ჩემი ახლობლები და ჩემი ძმა მყოლოდა გვერდზე და 1000 კიდე სხვა, მაგაზე არა მაქვს ხა საუბარი. მე საუბრობ აი მატერიალურზე რა. ხო და ძალიან ვაფასებ პატარ-პატარა მომენტებს. საერთოდ ასეთი ვიყავი, მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა იმ დაავადებებთან და ამ მდგომარეობაში როგორც ავარ, ხო, უფრო მეტად ალბათ გამძაფრდა ეს ყველაფერი და აფასებ. მით უმეტეს ეხლა ხალხო გადავაწყდი. აი მე რამდენია გაჭირვებული და რამდენს აქ ეს სოხელი დაავადება და ქალია ისა ვეღარ სუნთქავს სარკომა აქ. არ ვიცი უკრაინელია მგონი და თან ვცდილობ რომ არ უყურო, მაგრამ მაინც იქით მიდის, ხო იცით ისა მგონება და თვალწინ მიდგა, არ ვიტყვი ახლა როგორც არის რა მდგომარეობაშია, მაგრამ თვალწინ მიდგება დედაჩემის ბოლო დღეები. ხო და ვუკლავდები ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის ცხოვრება. და მეტი გზა არ არის. არ არის სხვა გზა. არის გზა, რომელიც უნდა გავიარო. და ბევრ რამეს ვფიქრობ. ვცდილობ, რომ ბევრიც არ ვიფიქრო, მაგრამ მაინც ვფიქრობ. მოკლედ ახლა აღარ მინდა მაგაზე საუბარი, თორე ძალიან შორსაც წამიყვანს და ძალიან უსიამოვნ. მოკლედ ვეცდები რომ მოვიდე ჩემი თავი ავიყვანო ინდონეზე ხელში რომ მოვიდე და თქვენთან გულახდილად ვისაუბრო ჩემ მდგომარეობაზე, გზნობებზე არა, ჩემ სულიერ მდგომარეობაზე როგორ ვარ ახლა. ვეცდები იმიტომ რომ შეიძლება შეგაწუხოთ თქვენ, მაგრამ მე მჭირდება ძალიან ალბათ, იმიტომ რომ ერთი ადამიანი ვინ ავიღო, ვინ გინდა რომ აიღო და დააყენო და ესე ყველაფერი ძნელია ერთ ადამიანს ჩამოკიდო ეგ ყველაფერი და ასე ბევრი რო ვართ ხო და გავნაწილდეთ უფრო იოლია. ეს ნახევრად ხუმრობით ვამბობ, მაგრამ ასია. კაი ხალხებო, წავედი ახლა მე, ცოტა რამეები ახალი რაც მინდოდა მე თქვა გითხარით. ჩემი სამკაულები რომელიც მიხარია მე და მიხარისებს გულს და კიდე რომ ჩამოვა აუცილებლად გაჩვენებთ და თუ ვინმე მეტყვით რომ რადგან ხო ეხლა უნდა გამოვხშირო ძველები უნდა გადავყაროს ყველაფერი რაც არის და არ არის და მას ვიზავ ახლებით ჩავანაცვლებ ძალიან ბევრი რაღაცები ვერცხლის საყურეები ვიყიდე შარშან საქართველოსდან გამოვიწერე ვიყიდე რა ონლაინ ჩამომივიდა ნუ გადაიხდი ფულს და თამარ მეფის საყურეები რო არის ვითომ ოქროვილი ორ ფერში ვიყიდე ვარდისფერი და ვარდისფერია და მწვანეში მაგრამ არ არის ძალიან უხარისხოებია რამდენი ვერცხლი ვიყიდე საქართველოსდან სხვა რამეებიც ვიყიდე ბევრი მოპაწვრილი საყურეები ზოგის ვაჩუქე ზოგის ძალიან უხარისხო ვერცხლი ჩამომივიდა და გადავწყვიტე რომ აღარ ვიყიდო ვერცხლი, იმიტომ რომ არ ჯერ ერთი ვერცხლი კაპიკები ღირს და რატო არ უნდა გააკეთო ნამდვილი ვერცხლით, არ ვიცი რა სურევენ, ეგ იქით იყოს. ხო და გადავწყვიტე რომ ახლა ნაკეთობები მომწოს გესმით, ქართული ნაკეთობები და იმიტომ თორე აქ განავერცხლი არის შოება და ანგანა ვერ ვიყიდი. ხო და გადავწყვიტე რომ არ აღის რა, აი მართლა არ აღის რომ ისა ვიყიდო. თუ არ ვიპოვი, რომელიც არის აი ქარხნული, ნამდვილი, ძველებური, კარგი, რავი, ეგეთი კი მინდა. გინდა ოქრო, გინდა ვერცხლი. მასეთებს ვეძებ. ხო და რა ქვია? ამით კიდე ვცადე, მომეწონა ხარისხი გადასარევი, ფასი ხელმისაწვდომი და
გავიხარებ გულს და დაუმავებ კიდე მტერს თვალს. თქვენ არა, აქა გარეთ რო გავალ. ინოჩენტე კი მეუბნება, მე და არ მინდა ერთი ან არ ჩამოგახიონე ყურები და ანაუდა მეოთხარი როგორც კი დააპირებენ ეგრევე მე თვითონ მეთქი ვეთქვი მე თვითონ მოვიძრობ. ქურდობებია ისეთი, ქურდობებია ხალხო ისეთი, ყოველ დღე ხან ორი სახლი წყდება აი ამ ჩვენ ზონაზე. ისეთი შიშით წავედით, რომ არ ვიცი, მერე უთხარი კაცო, წაიღონ რაც უნდათ, რა გვაქვს, რა გვატიალია, კომპიუტერები წავიღეთ თან. რაც ძვირიანი თუ რამე მქონდა, წავიღე ისა, სამკაული თუ რამე იყოს, დიდი რამე არ მაქვს საყირველი რო იყოს და მეოთხე თუ შემოვლენ კითხული არ არის სახში და თუ შემოვლენ და რამეს წაიღონ და წაიღონ მეოთხე მაგაზე აღარ ვინერვიულოთ მეთქი. ხო და მასე დავიკიდეთ რა. წდება სახლები, მაგრამ იცი რა არის, ეგრე ჰაერზე კი არ შედიან. მე მგონი რომ უკვე იციან სადაც შედიან, იმიტომ რომ სად იყო აღარ მახსოვს ქალაქ ბარში, არა. რაღაცა მოხუცთან შევიდნენ და ვუიმე იქ იცოდნენ რომ 200,000-ის ძვირფასეულობა წაიღესო და იცოდნენ რომ ქონდა იმ ადამიანს ეთყობა ეგ ყველაფერი და იმიტომ შევიდნენ თორე ეგრე ჰაერზე ხო არ შედიან ვიღაცა ბეჭავ პენსიონერთან არა? ხო. მე ეგ უნდა მეცინებინა თქვენთვის უნდა მეთქვა აბა მეოთხარი ხა სასტუმროში მივდივართ ყოველ სადილზე და ვახშამზე დასწმელი უნდა გამოიცვალო არიქა დავხვეტეთ წავიღეთ მთელი 2 გარდირობი წავიღეთ ასწმელი ინოჩენტეს ხო არ ვიცი რამდენი შარვალი წავიღე ალბათ 10 ორს იყენებდა ორივე ჯინსი იყო ერთი და მეორე ნუ მოკლე შარვლები სახამოთი არ იწმევდა მოკლეს შორტებს სადილზე კი და დილით მაგრამ საღამოთი შარვალს იწმევდა და საღამოთი ვახშამზე გამოწყობილი და ჩახვიდე და ისა მერე სეირნობა ხო და წავიღე იმდენი ყველაფერი წავიღე ვაიმე ხალხო გონიათ რამე ჩამიცვია ერთი კვირა რო გავიდა ადამიანები მოდიოდნენ 3-4 დღით ანუ წელს დავსვენებელი არის ძალიან მოკლევადიანი ჩვენსავით 2 კვირა იქ არავინ არ იყო იმიტომ რომ ყველაფერი დაძვირდა და ეხლა ცდილობს ადამიანი მოდიოდნენ ზოგი პარასკევი შაბათი კვირა ზოგი მაქსიმუმი 1 კვირა ხო და 1 კვირა რო გავიდა და 1-4-5 კაბა გამოვიყენი არა აბსოლუტურად სხვა ხალხი იყო რომ გადავხედებ ხო და ინოჩენტეს რომ ეხლა შემიძლია ისევ ისინი ჩავიცო იმიტომ რომ ძველები არავინ აღარ არიან მეთქი და თან კიდე მე ვიყავი ყველაზე ახალგაზრდა. ნუ არა იყო ახალგაზრდა ოჯახები, ბავშვიანებთ 1-3-4 ოჯახი იყო ახალგაზრდები, მაგრამ ძირითადად მინდადის დასასვენებლად პენსიონერი. იმიტომ რომ ვის აქვს სტაბილური შემოსავალი და ფული პენსიონერს. ხო და იყო ამ გადაჩხავებული პენსიონერებიც სავსე. მე რამდენი უბედურება არ ხდება, 1-2 და ჩამოვიდა, როგორც კი შესახლდნენ, თუ ჯერ არ იყვნენ შესულები ნომერში, 1 წაიქცა და მუხლი გადაიმსხვრია. ანუ მუხლში ჩაიმსხვრა. ვაიმე და აბა ამბავი ატყდა და წაიყვანეს და ადეს პირველ დღის არ დაადეს თუ არ იყო ისა ექიმი თუ რა ვიცი რა უბედურება იყო მეორე დღეს წაიყვანეს და ადეს გიფსი. მეოთხარი ვაიმე რა დიდი ის არის მეთქი რა იმედგაცრუება რომ დასასვენებლად წახვედი დაჯავშნული გაქვს თებერვლიდან ჩახვედი რამე უნდა დაისვენო და აი ასე გაუგემოდ მე მგონი რომ 2-3 დღე გაჩერდა და მე ვეღარ დავინახე ხო არ წავიდა არ ვიცი იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო მაგას სჭირდებოდა დამხმარე პერსონალი ვინც ასადილებდა დაბანდა აიყვანდა ჩაიყვანდა აბასასტუმროში როგორ ერთი წვილი იყო მეგონა რომ იყვნენ გერმანელები ნინოს კი მივწერე გერმანელები არიან მეთქი ჩვენთან მაშინ დარბაზში არა სადილობდნენ აივანზე სადილობდნენ იმიტომ რომ გარეთ უნდოდა ორჯერ შემოვიდნენ ერთხელ საღამო იყო მუსიკალური ვახშამი და მაშინ შემოვიდნენ და მეორედ კიდე წვიმდა და შემოვიდნენ წამოწინწკლა რა ცოტა ხო და ეს წვილი ესე იგი რა ვიცი რა მამაკაცი ალბათ იქნებოდა 80 წლისა და ეს ქალიც რავი 75-78 ქალი კარგად გამოიყურებოდა და ეს მამაკაცი ძალიან იყო დაბერებული ძლივ დადიოდა ძლივ ჩამოვიდოდა ხოლმე ზღვას
ხო და მეგონა რომ გერმანელები, იმიტომ რომ გავიგე რომ გერმანულად საუბრობდნენ. ღვინის გარეშე არასადილ ვახშმობდნენ და მე ერთ დღისით ლიფტში მოგვიხდა ჩვენ და მამაკაც ქმარს გზავრობა და ეს ჩემი ქმარი ეუბნება ინოჩეტე გერმანელები ხარ გერმანიიდან ახარო და ავსტრია იმან უთხრა არა ვარ გერმანელი ავსტრიელები ვართ და მე ამ ქალმა რაღაცნაირად ჩემდამი მე ვესიმპათიურები ყველას თავი დავიფასოთ ახლა თუ როგორ ვთქვა შევიქოთ და ამ ქალმა ძალიან ისა ყოველთვის მიღიმოდა ყოველთვის მესალმებოდა ზღვაში წყალში ჩასულიყავი მაგათ წინ უნდა გამევლო და მოკეც მიღიმოდა ხო და მე რო უკვე მოვდიოდით და მე მანქანას ველოდებოდი რომ უნდა მოეტანა რა იმ მომსახურე პერსონას მაშინ დამემშვიდობა ეს ქალი ცოტას ლაპარაკობდა იტალიურად ძალიან ისე ჩვენც ხვალე მივდივართო ისო იტალიაშიო კარგი არისო მზეო ჩამოვდივართო მოგეთ კარგად ვისაუბრეთ რა და გავიგეთ რომ იყვნენ ავსტრიელები და მე რო ვფიქრობდი ესენი ახლა რით წავლენ აქედან აეროპორტი იქ ახლო არსად ქალაქში არ არის და მანქანა ვის უნდა წეტარებინა ვერა ალბათ სადმე არ ვიცი როგორ რა ვერა ვკითხე და ჯავრი დამჭაიგა ასე რომ ესეთი იყო ბებრული დასვენება მომავალ წელს გადაწყვეტილი გვაქვს რომ მან და სასტუმრო უნდა შევცვალოთ ისევ მან წავალთ მაგრამ ძალიან მოგვინდა ისევ სადაც მივდიოდით ხოლმე წიწოვანისკენ ანუ სადაც წიწვნარია ჩვენ ახლა ცენტრში ვიყავით იქ წიწვნარი არ არის და ძალიან ვიგრძენით განსხვავება დავრეკეთ ჩვენ ძველ ბინაში მაგრამ გითხრა რომ აბა თქვენ რო გამაფრთხილეთო რომ აღარ გინდათო მეო მომავალი წლისთვის უკვე გაქირავებული მაქო აღარ არისო ბინაო გავრჩით ხახამში ეხლა გაქირავებული უკვე მომავალ წლს ხო და მოვდექით რაღაცები იქ ახლო სასტუმროები ვეძებეთ და ერთი ვიპოვეთ ვეძებეთ ახლა ის კი არა ვეძებთ იმას რომ კონდეს მანქანისთვის დასაყენებელი ადგილი ვეძებთ იმას რომ წიწვნართან იყოს ვეძებთ იმას რომ ისა რა ქვია ყველაფერი კონდეთ რა იმიტომ რომ არის ახლა წელს ახალი მოდა შემოვიდა რომ მარტო ღამის გათენება და საუზმე ჩვეულებრივ სასტუმროებში და მე გეუბნებიან არა სადილ და ვახშამი აი რესტორნებია გვერდზე და იქ მიირთვი და ახლა არ გვინდა მასე იმიტომ რომ გინდა რომ სიტყვაზე ჩამოხვიდე ისადილო და ახვიდე და არ გამოეწყო და სადღაცა რესტორანში არ გადახვიდე ხო და დაახლოებით ვიპოვეთ ერთი და ვნახოთ რა თუ ადგილი ექნათ გვითხრეს რომ ნოემბერში დარეკეთო ნოემბერშიო და ალბათ მომავალ წელს იქ დავჯავშნით თუ ცოცხალი ვიქენით და თუ კარგად ვიქენით და თუ ყველაფერი კარგად იყო და იროშენტემ როგორც იცის ხოლმე თუ ღმერთს უნდაო თუ ღმერთს უნდა ეგრე იქნება წავედი ხა ძალიან გავაბი თქვენ ხო იცით ის გამოთქმა რა ქვია კაჩალმაო თავი არ მოიფხანაო და თუ მოიფხანაო სისხლი დაიდინაო ხო და მეც ეგრე ვარ ჯერ სულ არ მოვალ ხოლმე და თუ მოვალ მე წასვლა აღარ ვიცი და მე ის დამშვიდობების გონი აღარ მაქვს ხოლმე წავედი ხალხო გემშვიდობებით ახლა კოცნით ყველას გეფერებით რა თქმა უნდა და ნახოთ როგორ წარიმართება ჩვენი ცხოვრება არაფრის პირობას აღარ ვიძლევი მაგრამ დამიჯერეთ რომ ჩემთვის ძალიან ძვირფასები ხართ მართლა გეფიცებით წავედი კოცნით ყველას აბაჰე და აბახო